საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, ონლაინ მოყვარულნო, დიახ, კიდევ ერთი საღამო და 19:55 საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა Facebook-ი და YouTube-ი ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგ გათამაშებას ეთმობა ყოველ დღე, ასე ვაგრძელებთ და დღეს უკვე 2394 ჯერ ვიტყვით რომ ვხსნით ტირაჟს. ძალიან საინტერესო ამბავი, სხვათა შორის ლატარიის ისტორიიდან მინდა გითხრათ დღეს. 2009 წელს პანევროპულ ერთ-ერთ ლატარიაში გათამაშდა ჯეკპოტი 126 მილიონი ევრო, რომელიც ერთმა ქალბატონმა მოიგო და ის დღემდე არის ევროპის ისტორიაში ყველაზე დიდი მოგება, რომელიც ლატარიაში ერთმა ადამიანმა მოიგო, იმიტომ რომ იცით რომ ზოგჯერ ჯეკპოტს იგებს რამოდენიმე ადამიანი ხოლმე. აი ასეთი ამბავი მოხდა 2009 წელს. მისი წყალი გადმოგხსმოდეთ ყველას, მეგობრებო და ჩვენ დავიწყოთ. 2394 ტირაჟი ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა 130,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 10,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. აბა წავედით 3 2 1 სკიბიდიშ. ლოტოტრონ ხომ გაიგე ეგ ამბავი ხო და ახლა ხუთ ბურთთან ერთად გვინდა ოქროს ბურთიც. დიახ. თავიდან კარგად ამოფრინდება ხოლმე ოქროს ბურთი და მერე რა ემართება ხოლმე? ჩაგრავენ დანარჩენი ბურთები? ჰა-ჰა-ჰა, ვიხუმრეთ მე და ლოტოტრონმა და დავიწყეთ. მოკლედ 2394 ტირაჟი გაიხსნა და პირველი ბურთი, პირველი მერცხალი არის ბურთი, რომელიც ძალიან ცხელ ბურთად ითვლება, იმიტომ რომ ხშირად მოდის ხოლმე ჩვენთან სტუმრად და თქვენც იმედია ბევრს გულს გიხარებთ. 18 ჩამოგორდა პირველ ნომრად და ვნახოთ აბა მეორე ბურთი რა იქნება. კიდევ ერთი ცხელი ბურთი, ზოგადად ორიანები ხშირია ხოლმე ჩვენთან და ორი ორიანი უფრო ხშირია ხოლმე. 22 არის დღეს გათამაშების საბოლოო კომბინაციაში 18 და 22 არის. აბა მესამე რა იქნება? მარტო ერთიანი? კი ბატონო, ერთიანი არის მესამე ბურთი და სამი ბურთი უკვე ცნობილი გვაქვს. აბა არის თქვენთან ბილეთებში? უნდა იყოს აუცილებლად 18 22 1 როგორ აბა? დღეს კიდევ ერთი ბურთი ჩამოგორდა, სადაც ერთნაირი ციფრები წერია და 33 არის ეს ბურთი. ოთხი ბურთი ცნობილი გვაქვს და არა, დღეს ოქროს ბურთის გარეშე? დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვარ და ვართ უმაღლესი ბურთით, რომელიც ჩვენთან არის, ეს არის 35, 2394 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია დასრულდა და გადავიმეოროთ ყველამ ერთად წავიდა. 18, 22, 1, 33 და 35. 18, 22, 1, 33 და 35 შედეგების მოლოდინში რა თქმა უნდა ჩვენი YouTube არხის გამოწერის კიდევ ერთი განცხადება უნდა გავაკეთოთ და ლოტო წერტილი ჯი, მეგობრებო, დიახ, რამოდენიმე დღე არ გამომიცხადებია და ახლა გიცხადებთ. ლოტო წერტილი ჯი, არა მარტო ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ ლოტო 35, 5.35 ოქროს ბურთის და 6.42-ის ბილეთები, არამედ შიგნით მთელი გართობის სამყარო გელოდებათ და გართობები რა თქმა უნდა მომგებიანი არის ლოტო წერტილი ჯიზე. 478 გამარჯვებული არისო მთლიანადო დღევანდელ გათამაშებაში, მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და სამ ნაწილად გაიყო შესაბამისად კატეგორიის მოგების დღევანდელი ფონდი. ასეთი იყო დღევანდელი ამბავი. ვნახოთ 2395 ტირაჟში რა მოხდება, ოღონდ ეს უკვე ხვალ, აბა ყველას მოგება.